Tbilisi's mot be alevar. Imisachel's gushi chavikra. Tbilisi's tril mitas venatsuale. Uberebem kvarskauts terikla. Chorevis xana kargi, piros vanishe sado barsva, sado atum apshade lirame, momite voshe matvilisma. Zlebi gadis gada vigale, tvashi tetrishe momeria, rogor svilise simere ise, imishvil satsver momeria. Shvil satsver momeria. Sular minda tzhovrebis gzana kargi, piros vanishe sado barsvav, sado atum apshadeni lirame. Momite voshe matvilisma, sado atum apshadeni lirame. Momite voshe Კაცარის ჩვენთან ერთად ბუნებრივია როდესაც თბილისზე საუბრობ და თბილისზე შექმნილ სიმღერებზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ შვიდკაცის რეპერტუარზე საბედნიეროდ საკმაოდ ბევრი სიმღერა არის თქვენს რეპერტუარში რომელიც სწორედ თბილისს უკავშირდება და თბილისზე არის ხო ეს სიმღერა მე მგონი ქალბატონინანი ამბობდა რომ ნუნუ დუღაშვილის არის ხო კი ძალიან კარგი ძალიან კარგად შეასრულეს. ჩემი პედაგოგის ხოთაშვილის ჰარმონიას მასწავლე და მუსიკალურაც. მე და შენ. ქალაქური სიმღერებით რომ ჩვენ აღფრთოვანებულები ვართ როცა არ უნდა მოусმინოთ თვალზე ცრემლი გადგება და ჟრუანტელი გვივლის, ეს ფაქტია ნამდვილად, მაგრამ საინტერესოა, როდესაც უცხოეთში მიდიხართ და საბედნიეროდ ძალიან ბევრი გასტროლი გაქვთ საქართველოს ფარგლებს გარეთ. Ik როგორ იღებენ აი ამ სიმღერებს? აქვს უბრალოდ ესეთი რეაქცია როგორც ჩვენ ქართულ მსმენელს და ქართულ მაყურებელს? რა თქმა უნდა, მოგესალმებით. ეს პირველში მინდა მეც აღნიშნო, ქალბატონ დუღაშვილის სიმღერა შევასრულეთ. მოგესალმებით. ამ სიმღერას ბევრი სოლისტი ასრულებდა და შეუსრულებია, მაგრამ აი ბოლოს რაღაც ქალბატონ ნუნუ გთხოვა თვითონ რომ აი ესეთი ინტერპრეტაციით ეს ვთქვათ აკაპელა თვითონ გთხოვა რომ დაგვისვა და გასავა აი ბევრნაირად შესრულა მე ესე მინდა ესე დავწერე ეს სიმღერა და მინდა რომ ეს სიმღერა ესე აკაპელა და ესეთი გაშლით ესე შესრულდეს რაც შეეხება თქვენს ამ კითხვას რა თქმა უნდა ყველასთვის სასიამოვნოა მით უმეტეს მინდა აღვნიშნო რომ იგივე ეს ქალაქური ჟანრის სიმღერები რომელსაც ეს ვთქვათ ესე უწოდებთ ხო საზოგადოება ეს აღმოცენებული არის იმ ფესვებზე და იმ საფუძველი ამ ხალხური სიმღერა და ხალხური მრავალხმიანობა თავისთავად ამიტომ იგივენაირად ესე ვთქვათ იგივე სიყვარულით და სიამოვნებით უსმენს ხალხი როგორც ვთქვათ ეს ცნობილი ხალხური სიმღერები მთელი მსოფლიოსთვის მიღებული და ნუ სასიამოვნო მოსასმენი არის რა თქმა უნდა, ეხა თქვენ რეპერტუარში დავუშვათ არის ხალხური საგალობლები, ქალაქური მოტივები და აი უფრო მეტი ინტერესი მაყურებლის აი საზოგადოებრივ თქვენ კონცერტებზე მაინც რა საიტკენ არის ხო ფოლკლორის ხო აი თქვენ იმ კონცერტებზე მოყვებით აი ცოტა ხნის წინ საზოგადოებრივ იყავით სად იყო ეს კონცერტები რა ვიცი რა ბოლოს
მრავალი კონცერტი ჩავატარეთ, ესე ვთქვათ, იტალიაში ვთქვათ, სლოვაკეთში, ბოლოს გერმანიაში გახლდით. ყველგან, ნუ როგორც ზათუნ აღნიშნა, მაინც ფოლკლორი განსაკუთრებულ მოწონებას. კორსიკაში ხარ ყოფილი ხართ, იმიტომ რომ ქარი მრავალ ხმიანობა, რომელსაც ამგზავსებენ ქართულს. კი, გავზალი. კახურ სიმ ქართ კახურ კილოს გავზა. სხვათაშორის ქალაქურ სიმღერებში არა მარტო მრავალხმიანი ტრადიცია არის, ჰომოფონიური ქართული ხალხური სიმღერის ინტონაციებსაც ვნახულობთ ქალაქურ სიმღერებში. კი ბატონო. იმიტომ რომ საწყისი მეც ხალხურ. უმდიდრესია და არის ქალაქური და მინდა ვთქვა რომ ძალიან სიფრთხილე უნდა ამ ქალაქურს, იმიტომ რომ აი ეს ქალაქური იმდენად ჩემთვის ხანდახან ძალიან ცუდად შეხებს. იმიტომ რომ 17 მელიზმატიკას აკეთებენ ხოლმე. და ძალიან მინდა ეს ძალიან მიყვარს, ან ჩემი ახლობლები არიან, მაგრამ განსაკუთრებული ხიბლი აქვს ამათ სისადავის და სწორად სიმღერის, რომელიც მე ძალიან ამას ვაფასებ. მელიზმები კლავენ ქართულ სიმღერას, რაც უფრო იყვირებენ, რაც უფრო ხმამაღლად. არავის არის ის არის საშინელი გეო. ხო, იმ თუთას ქართული სიმღერა ხდება, არ მინდა შეურაცხყოფა მე მოიაყენო. მოაცილეთ თქვენ სიმღეროსი ეს მელიზმები, გაურკვეველი მელიზმები. რომელიც არ არის ორგანული ქართული პოლიტიკისთვის. უგემონების ის არის რა. აი არის მიბაძა ხშირ შემთხვევაში მე აღარ ვიტყვი ვის ბაძავენ, მაგრამ იმან რაღაც გარკვეული ვინც მღეროდა ასე ვთქვა და რაღაცნაირად ხმამა აი ეს კიკი აი რაღაცნაირი კარგი ხმა ჰქონდა იმ თავ მე ვამბობ ნანის თაობის რომელიც მე რატომღაც ახალგაზრდებმა გადმოიღეს აი ზუსტად ის მღერიან ოღონდ ძალიან ცუდად მე რო მეშლება რა ვქნა საშუალება ძალიან გეხოთ და სხვადასხვა ქართულ ენას ისეთი ფონეტიკა აქვს რომ ერთი არასწორი მახვილი და იწუწას იგრენა და სხვადასხვა ქალბატონანი არ შემიძლია თქვენ არ გითხრათ აი სწორედ ფრაზიოლოგია რომელიც თქვენ გაქვთ აი რაღაცა შეუდარებელი და თქვენ როცა გისმენთ ზა არ არის ხშირი როდესაც უსმენ სიმღერას და პოეზიას გესმის ამას მიწოდება უნდა აი ამის კულტურა ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა როგორ გამოიწქმის ლექსი ტექსტი მით უმეტეს როცა თქვენ მრავალხმიანობაში აი ეს ზუსტად გიზით ეს ხმების აქცენტი ძალიან მნიშვნელოვანია და სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თეორი კომპონენტისგან შედგება ძალიან დიდი მნიშვნელობა როგორ ამბობ როგორ მიაწვის სწორი ხაში ესე უნდა შესრულებაზე ვისაუბრეთ მაგრამ ის არის საინტერესო ჩნდება თუ არა ახალი სიმღერები რომელსაც ამდენი ხნის ციცოცხლე უწერია უკვე მომავალში ხო იმიტომ რომ დღეს ვიხსენებთ სიმღერას რომლებსაც უკვე მოპოვებული აქვს ძალიან დიდი მოლოდინი და სიყვარული მსმენელებისგან ახალ სიმღერებს რაც შეეხება რამდენად იქნება ახალი საინტერესო იქნება რა თქმა უნდა თუმცა მინდა აღნიშნო რომ ისეთი იმ ხარისხის სიმღერები აღარ იქნება გაუწიო დავიწეს ბუღაშვილს ნუ ისეთი კაჭას უკაცრავს თითქოს ზოგადად სოფლიოში მელოდიის დეფიციტი არის არა მარტო საქართველოს საერთოდ 21 საუკუნემ რაღაცნაირად ყოველ საუკუნის დასაწყისი არის ხოლმე რთული და დეკადანსური ესე ვიტყოდი და ტენდენციაც არის რომ რაც ნაკლები მელოდია უფრო მარტივად დასამახსოვრებელია. ხათო, ჩემი აზრით, ცოტა ხანი ვაცალოთ ამ საუკუნეს. ცოტა წავიდეს რაღაცა ნახევარი დრო მაინც მივიდეს იქამდე, რომ მე მოვა ახალი თაობა, არ შეიძლება. არ შეიძლება საქართველოში კარგი კომპოზიტორი, კარგი მომღერალი, კარგი შემსრულებელი არ და მუსიკოსი არ გამოჩნდეს. არ შეიძლება ესერი არ არსებობს არ დაბადოს. ისეთი მიწაზე ცხოვრობ და ისეთი ის არის აგამ დიდი არის. დაიჭერი ახალგაზრდობა მოდის მე. ხო, აი ესეც საინტერესოა. აი მე მინდა თქვა, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა სხვათაშორის ამის ერთ-ერთი ძებნელია და დაან მიხარია რომ მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან დიდი იმეც გვაძლევენ სამომავლო ქართული მუსიკისა. იყო პერიოდი ჩავარნის, როდესაც არა პროფესიონალი კომპოზიტორები, არა პროფესიონალი პოეტები წერდნენ და გაჩნდა ეს პესენიქს, რასაც ეძახდნენ, ახლა ბაბათია რუსული სიტყვა ვიხმარე. ხო და სწორედ მინდა აი კომპოზიტორს და უდიდეს კომპოზიტორს დაუბრუნდე რეზოლაციას. ერთ სიმღერას დაწერენ და არიან კომპოზიტორები, ერთ სიმღერას სიმღერიან და არიან გასაგე არა არაჩვეულებრივი სიტყვას მე ზიზღება. არაჩვეულებრივი მომღერლები, არ შეიძლება ესე გაფეთიშება არა პროფესიონალები. და სწორედ აი ქალბატონო ნანი
თქვენ შემოქმედებაში არაერთი რეზოლაღეთის სიმღერა. დიახ. გენიალური სიმღერები. მაგრამ ხო არის რაღაცა კიდე. მე მგონია რომ პიკი ჩემთვის არის განთიადი. რაღაცა საოცრება. რაღაც წარმოუდგენელი სიმღერა. ვაზო. ვაზე. საოცარი სიმღერა. ამან ის სიმღერა. ვაზე ვის მოუვიდო დაასრათ. ანუ და თბილისორას ნიშნავს აი თქვენთვის თქვენი თბილისზე მოყვება. ნიშნავს ძალიან დიდ სიამაყეს. რომ დგავარ, აი ვეუბნები ყველას, აი ცით რა, მე საქართველოდან ვარ და უღერი ჩემს უსაყვარლეს ულამაზეს ქალაქს თბილისოს და ასედაც მოდის, რომ ღერი სად არის სხვაგან ასეთი ლამაზი და რაღაცა, მე ჩემ თავზე ვარ ნიშნავ. სიამაყის გრძნობა. იმიტომ რომ ეს ძალით მოტანილი კი არ არის, ეს მოვიდა. ხალხს ხო ვერ ეტყვი, ჩემს სიმღერაზე გაგიჟდი. ეს მოდის თავისთავად, იმიტომ რომ ის ძალიან დიდია. იმას ვერაფერს ვერ უსვამ. თავ სოფლიოში საშინელი 90 წელს რომ მოხდა რაღაცა წლებში საშინელება საქართველოს. მე გასტროლი მქონდა ამერიკაში და ფილადელფიაში ბოლო რასაკვირველია მქონდა თბილისო და რო დაიწყო სიმღერა გამხედე და მთელი დარბაზი ტირის და ის მაღალი ნოტა ვეღარ ავიღე. იმიტომ რომ მეც ვტიროდი მათან და დავამთავრე სიმღერა. იმდენად ისეთი დიდი ემოცია მომდგა. საერთაშორისო იმის გარდა რომ პროფესიონალი კომპოზიტორები და პოეტები მუშაობდნენ სიმღერაზე, პლუს ისინი ასევე გამორჩეულ მომღერლებს აზრებდნენ ამ სიმღერას. ეს იყო მნიშვნელოვანი. ეს ბად მიავიღე სიმღერა და რობერტი იყო ყველა სკურში უზის, მაგრამ დამეთანხმებით საკმაოდ რთულად სამღერის სიმღერაა. თული საშინლად. და როდესაც იმღერა ბერძენმა მომღერალმა იოვანამ ჩვენ ვიყავით საბერძნეთში ათენში და ესაც ვიყავით ხო გახსოვთ და რასაკვირველია დირიჟორობდა და უკრავდა ჩვენი ნიკა დათო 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 ნიკა. ნიკა, ნიკა, იმიტომ რომ გვარი სულ მეშლება, იმიტომ რომ მინდა რომ მე მანიშურია გახდა რაჭული. რა სამის სახელი მაგაცელა. ხო მიხვდით რა? ნიკა. ნიკა. კი ბატონო. და იმ მოღერალმა როგორი მღერა იცით? ლირიკა იყო ისეთი, ძალიან ცნარა, ძალიანულებრივი. და მე არც მეგონა თუ ეს მღერა ასე ლირიული იყო, ესეთი ხასიათის იყო და ნედა სად არის კიდე და მე ბოლო ხანებში, ეხა თქვენთან არ გამომივიდა, იმიტომ რომ რეპეტიციაც არ ქონდა გერმანამდე, ერთად ისე ჩქარა ვიმე. აი ხედავთ კალჩი იოანეს. აი ხო. არაჩვეულებრივად იმღერა და მეც მის იმაში შევედი, მეც ესე ვიმღერა. ისე მომეწონა რომ ბოლო ხანებში ესე მღერი სცენაზე. არა უფრო შემართებით, არა უფრო რაღაცა. აი ვიდროს სიმღერას უმღერი. სიმღერას უმღერი და არა ჰიმნს. ეს ჰიმნია ჩვენი. რა თქმა უნდა. და შემიძლია ვთქვა, რომ რაღაც რეალურად ჰიმნი რო არსებობდეს, ორივე ეზოლაღიც ის არის, ჩემო კარგო ქვეყანა, შეიძლება რომ ჰიმნი ყოფილიყო და ასევე თბილისი. თავისუფლად. ქალბატონ ნანიმ განსაკუთრებით კიდე შეაყვარა მთელს მსოფლიოს თბილისო, იმიტომ რომ ჩვენს რამე სასარგებლოდ კი მოხდები და რასაც გიგდებს თბილისოს არის მერე, ბოლოს იმდა ყველა იცნობს. უკვე ისეთი შტაზე მე და და всё უკვე. ძალიან ბევრი ფერზე დგება. ძალიან ბევრი რუსულ ბლოგსაც ვაპოფიქ რაღაცა ერთი კუპლეტი რუსული დასწაულზე მთელი დარბაზი ღერის მე და საკო გადაცემის განმავლობაში ვართ პრაქტიკულად ჩუმად, იმიტომ რომ სადაც თქვენ საუბრობთ მუსიკაზე და სიმღერაზე, ჩვენ კომპეტენტურს ვერაფერს ვეღარ ვიყვით. ამიტომ გადავალთ ახლა მეორე საკითხზე, რომელიც თქვენთან სულ აქტუალურია, ხო? ხშირად ყავს ხოლმე და სულ საინტერესო სტუმრები ყავს, კომპლიმენტებსაც აუცილებლად ვამბობთ, მაგრამ მაყურებელი შეიძლება გვეთანხმებოდეს ან არ გვეთანხმებოდეს. ეს ის შემთხვევაა, როცა ყველა დაგვეთანხმება, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ პირველი როცა არის შეკითხვა, ყველაზე დახვეწილი და გემოვნებიანი ქართველი ქალი არის. ну да сфаоцелебат, потому что ეს ანამდვილად. და მით უმეტეს ყველა აღნიშნავს იმას, რომ დროსთან ერთად ეს კი არის ცლება პირიქით. ანუ სულ ხართ ფანტასტიკურ ფორმაში. ამაზეც კითხავთ, ხო? არა, ფერები ეცეთ, არა, იმას არ არ ვიცი. ხასიათია ამის მიზეზი, ჩვენ ეგ გვქონია. ხასიათი და მე რა არის, იცი, განწყობა ალბათ. რა ვიცი, კარგი
კიმცხის რაღაცები, მაგრამ არ არილეკება ის სადღაც. თქვენ როცა სცენაზე ბრძანდებით, თვითონ სცენა ხდება ხოლმე შენი. მინდა სიმშვიდე იყოს, ყველა სულელი კი არ არის, ყველა მომწოდეს და ყველა მიყვარდეს, მაგრამ განწყობა მაქვს ალბათ სხვა და მე ჩემ თავზე ვუშაობ. როგორ გიწევთ, აი სულ მინდა რომ იყო ისე რომ თქვენ მოგეწონოთ. არ შემიძლია რომ ღირო თქვენი საკონცერტო კაბები, იმიტომ რომ ეს ცალკე ცალკე ხელოვნება, რომელიც არის აბსოლუტურად იმ სიმღერის, იმ ნანი ბრეგვაძის შემადგენელი და რა ცალკე რაღაცა სამსხვრევი. მაგრამ კიდევ კარგი ვიღაცა ზევიდან, ვიღაცა კი ზევიდან. თქვენ თვითონ ხართ თქვენი დიზაინერი. მიმართულებას მაძლევს სწორს, რომ არ გაბედო, ეს არ გააკეთო. და არ ჩაიცვა ის, რაც შენ არ შეგეფერე, ბატონო, ისე მინდა რაღაცები ჩავიცო და რაღაცები, ხო, რაღაცები და არ გამომდის, არ გამომივა. თავიც მუშაობს. მე მუშაობს სულ ჩემ თავზე, რომ იცოდი. ხალბატონი ნანი ბრეგვაძე არის ეპოქა, რომელიც დადგა ქართული სიმღერის ძეგლი საქართველოში. ერთგვარი სიმღერის ქართლის დედა მე ესე ვიტყვი. ეგრეა ნამდვილად. არ დამაკავებიოთ ახლა ხმალი. თქვენს უცხო ხმალი გიჭირავთ ხალხს და სხვა ფიალა, რომელიც ამახსხდის ქართულ ხალხს და სრულიად საქართველოს. აი მე დიდი მადლობა, რა კარგია რომ მოვედით ხელს. კომპლიმენტები მე ძალიან ძალიან ცუდად ხვდები, იცოდეთ თქვენ. არ ეგონოს არავის, რომ მე კი მსიამოვნეს, მაგრამ საწავიდე სირცხვილისგან არის. ძალიან მე და როგორ თბილისი არის უმერებელი და ხელშეუხებელი, რაც არ უნდა გაუკეთონ. და რჩება მაინც ის მშვენიერება, აი ქალბატონი ნანიც ასე უბერებელია. დიდი მადლობა. დიდ მადლობას მოგახსენეთ. ხმალი არა, მაგრამ მიკროფონი გამზადებული გვაქვს ფანტის ნამდვილად, იმიტომ რომ ეს სიმღერა რო არ შეასრულოთ, არც მაყურებელი გვაპატიებს და თბილისო. თბილისო შეკაცასთან ერთად. ნანი მაგნიშნა რომ ყოველი კონცერტი ჩვენი ყოველი კონცერტი სრულდება ამ სიმღერითო და ბუნებრივია ჩვენთან სტუმრობაც ქალბატონი ნანის სწორედ ჩვენი დიდი სურვილია რომ ამ სიმღერით დასრულდეს. შეკეთაზორის წერი დაბრუნდა. სცენაზე ის არ არის ჩანაწერი ეს პირდაპირი. თქვენ არასდროს თქვენ ყოველთვის სიმღერი ხართ ქალბატონი ნანი. პლუსი ქვია ხო იმას ქართულადაც. სამეშინი არ ვთქვა რომ მართლა ლეგენდარული თბილისო ლეგენდარული ნანი. სადაგის კიდევ ცა უძიროთ ლურჯი ხალასი სწორედ ისეთი როგორც შენია ნაიარები წარსულის ნანგერემინ არი ღალასი ჯაღარას ავიჩე მოგრჯენია სო ზიზავარდები ზღარეო უშენო სიცოცხლე წარმიდა სადარის სხვაგან ახალი ვარაზი სადარის ჯავარამდა წმინდა ზისტავარდების ხარეა უშენო სიცოცხლე წამიდა სადარის სხვაგან ახალი ვარაზი სადარის ჯავა ხეივას და გაზაფხულის მაღრები გეგებებიან მწვანე ჩადორები
აქ ხარი მღერო ძნელია, აქ ხომ ფოთლები ზმღერია და ცაპირუზე ლურჯი ბერია. ისო ძიძდავარდები ზმხარეო, უშენო ციცოცხლე წარმინა. Sadari shaharam tazminda. ალბათ არ არის ხო თვლა რამდენჯერ შეიძლება მოისმინოს სიმღერას უცრემლი მოდგება. კი, ნამდვილად ასია. ჩვენ სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა შვიდკაცას. მე მგონი არა ჩვენ დავიწყე ჩვენ დავანდელი გადაცემა და რეკლამის შემდეგ რა თქმა უნდა ყვა მუსიკალურად ვაგრძელებთ და მღერით მხოლოდ და მხოლოდ თბილისზე დავანდელ დღეს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის.